Turkul avia companie Turkish Airlines 2016 წელს 440847 მგზავრს მოემსახურებით და საქართველოს ავიაბაზრის 16% აკონტროლებს. ამასთან ერთად სამოქალაქო ავიაციის აგენტოს მონაცემებით წლიურად თურქული კომპანიის წილი 4%-ით არის შემცირებული. რეიტინგში მეორე ადგილზე დაწინაურდა უკრაინის ავიახაზები, მესამე პოზიციაზე კი Georgian Airways-ია. რა შეეხება სხვა ავიაკომპანიებს, სტატისტიკური მონაცემებით 2016 წელს რეგულარული რეისებით გადაყვანილი მგზავრების რიცხოვნობით ბაზრის 6-6%-იანი წლის მფლობელები არიან Aeroflot-ი, Fly Dubai, Viziari და S7. 2016 წლის მონაცემებით საქართველოდან ყველაზე მოთხოვნად მიმართულებები თურქეთი, რუსეთი, უკრაინა, არაბთა გაერთიანებული საემიროები და ისრაელი იყო.